ხორგუანს რაღაც ჩემი ყლე უნდა. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ხელის გადახრობა რატომ წივა? ერთი, მეორე. აი კი, იხა მყავს რომ ბევრჯერ ვუთხარი ეგ რაღაცა მithქარ რომ არ უჭირდა უთხრა ძმაო მის ჰა? არის სამოქმედო. ხო, უთხარი, მაგრამ ჩემთან რატომ მოდიხარ მარტო? ჰა? რამდენჯერ ახსენა პირველად უთხარი და წამო იქ გავიდე ეს ხალხია დო. რა გინდა ვლაპარაკო. მე რა ხვალ ჩაიქო მაგ ან ჩანს წამოვიდე და ჩავიდე. ჩემი დედა იცავ. რა, მე სადაც გამისწორდება იქ ვილაპარაკო. ე ბოზიშვილი იყავ ჩაიგი თუ არა გაგინწელებ მაგ სახეს განდონი. ვილაპარაკო. ვერ ილაპარაკებ. აი ახლა შენ ჩემ პირადად ჩემ ნათესავთან იმესთან ქალთან ვერ ილაპარაკებ ჩემი დედას შევეცი. უზრდელობა და იმებზე არ ვალ. უზრდელობა არა, ესე ვერ ილაპარაკებ პროცენტზე არ გალაპარაკებ. ტელეფონი მაქვს და ნებისმიერ ჩვენიდან ე ვის არ იყო არ კი. აი ხოლმე პატარა გაუგრემლობა რა ნაცრობა იყო. ნო ხორგუანს უნდა და მარტო რამე? რა გეცოდება? ჩემთან რატომ მოდიხარ მარტო? ხასოდა არის ჩემთან მოდიხარ მარტო. რა შენთან მოდივარ არ უთხარი. პრობლემა აქვს ამ კაცს რაო და. მერე მე გამიხარი ხო გითხარი თუ მადიხარ ხო გაჩუმდი. ეგეც ხო ხმაო. მე თქვა ძმაო შენ და გავჩუმდე. ხო და გეუბნება. პირველად ხო უთხარი შენ არ იყავი. ვინც იყო ხო გამოგიყვანეს მაშინ და ხო გითხარი ნუ ხმაო რომ წამოდით ბიჭო აქ. ამ კაცს პრობლემა აქვს ეხლა და უხსენ. რა გაქნებ ბოზიშვილი იყო პრობლემა აქვს, რატომ მე რატომ ეუბნებიო? მე არ არ უთხარი სხვებს არ უთხარი შენ არ გითხარი არ გითხარი წამოდი არ უთხარი ჰა? არ მაქვს რაღაც თამაში რა? რა ჯებითაც არ.